გამარჯობა. რადგან ამ ვიდეოს ჩაწერა არ იყო დაგეგმილი, მაგრამ ძალიან საჭირო როტოთ მივიჩნიე და ინტერესიც დიდია ამ საკითხის შესახებ, რაზეც ვაპირებ საუბარს, გადავწყვიტე, რომ არა აუცილებელი ზედმეტობები და მისი მოსმენაც საკმარისია. და რადგან მე მას საველე პირობებში ვწერ, ვიზუალური მასალაც შედარებით ღარიბი იქნება. ამ ვიდეოში მთავარი შინაარსია. დავიწყოთ ბოლო დღეების მოვლენებით, რომლებმაც თავიდან გააცოცხლა 5 წლის წინანდელი კოშმარი. ის რაც ახლა გემ ჰონდიუსზე ხდება, მართლაც საგანგაშოა. რამდენად საშიშია ვირუსი, რომელიც გემზე ბოგინობს. რას წარმოადგენს იგი, სად არის გავრცელებული და არის თუ არა პანდემიის საფრთხე. მე ყველა ამ და სხვა კითხვებზე ამ რამდენიმე წუთში ვეცდები გაგცეთ პასუხი. ამ თხრობაში ჩვენ გამომგზავრებით დროსა და სივრცეში, ამერიკის სამხრეთ-დასავლეთის მშრალი კანიონებიდან სამხრეთ ატლანტიკის ყინულოვან სივრცეებამდე, სადაც სულ რამდენიმე დღის წინ ლაინერ MV Hondius-ის ბორტზე გათამაშდა დრამა, რომელმაც მსოფლიო კვლავ პანდემიის მოლოდინში გაყინა. ახლა კი დავბრუნდეთ ოკეანეში, უпроსორად სამხრეთ ამერიკის ყველაზე სამხრეთ ნაწილში. სიკვდილის გემი და მოვლენების ქრონოლოგია. 2026 წლის აპრილ-მაისი. ლაინერი MV Hondius-ი ნიდერლანდების დროშის ქვეშ მცურავი, თანამედროვე პოლარული საექსპედიციო საკრუიზო გემი გახლავთ. ის აშენებულია ყინულოვან პირობებში ცურვისთვის და აღჭურვილია უახლესი სანავიგაციო და სტაბილიზაციის სისტემებით. ხომალდს მართავს პოლარული ტურიზმის ლიდერი კომპანია Ocean Wide Expeditions. თავიდან საბედისწერო რეისზე იმყოფებოდა 170-მდე მგზავრი და ეკიპაჟის 72 წევრი. ესენი არიან ძირითადად ველური ბუნების, ფოტოგრაფიისა და მეცნიერული გამოკვლევების მოყვარული ტურისტები 23-ზე მეტი ქვეყნიდან. მათ შორის იყვნენ ნიდერლანდების, დიდი ბრიტანეთის, ესპანეთის, საფრანგეთის, აშშ-ს, გერმანიისა და სინგაპურის მოქალაქეები. 2026 წლის მარტის შუა რიცხვებში გემი პატაგონიის იგივე ცეცხლოვანი მიწის დანაკუწებული სრუტეებით მსოფლიოს ყველაზე სამხრეთ მდებარე დასახლებულ პუნქტ უშუაიას მიადგა და ღუზა ჩაუშვა. ამ ქალაქში თვითმფრინავებით სხვადასხვა ქვეყნებიდან გემის მგზავრები ჩამოვიდნენ, რათა გემზე ასულიყვნენ. მაგრამ სანამ გემი პორტიდან გავიდოდა, ტურისტებმა ჩრდილოეთისკენ აიღეს გეზი ეგზოტიკური ფრინველების გადასაღებად. რამდენიმე დღეში გადაღებებით კმაყოფილი ტურისტები გემზე დაბრუნდნენ, მაგრამ ფოტოებთან ერთად მათ გემზე სიკვდილიც მოიტანეს. მივყვეთ ქრონოლოგიას. 1 აპრილი. MV Hondius-ი გამოდის უშუაიას პორტიდან, არგენტინიდან. 6 აპრილი. 70 წლის ნიდერლანდელ მამაკაცს სიცხე უწევს. უვითარდება პნევმონია და ეწყება სუნთქვითი პრობლემები. 11 აპრილს მამაკაცი ბორტზე გარდაიცვალა. სიკვდილი ასაკს და ბუნებრივ მისეზებს მიაწერეს. 24-25 აპრილი. გემი წმინდა ელენეს კუნძულს მიადგა. თითქმის ორკვირიანი მგზავრობის შემდეგ გარდაცვლილის ცხედარი გემიდან ხმელეთზე გადაიტანეს. ამავე პორტში გემს ტოვებს მისი 69 წლის მეუღლე და კიდევ რამდენიმე მგზავრი. მეორე დღეს 26 აპრილს გარდაცვლილი მამაკაცის ცოლი სამხრეთ აფრიკაში სახლში ბრუნდება იოჰანესბურგში და მიმავალ თვითმფრინავში ცუდად ხდება. კლინიკაში მიყვანისთანავე ისიც გარდაიცვალა. აქ მისი ცხედარი PCR ტესტით შეამოწმეს და ტესტმა დაადასტურა, რომ იგი ეგრეთ წოდებული ორთო-ჰანტა ვირუსის ანდების ენდემური, ანუ მხოლოდ აქ გავრცელებული შტამით არის გარდაცვლილი. ამ შტამის შესახებ ცოტა ქვემოთ უფრო დაწვრილებით ვისაუბრებ. იმავე დღეს სიმპტომები გერმანიის მოქალაქე ქალს გამოუვლინდა, აღმოჩნდა, რომ სამივე ინფიცირებული პატაგონიაში იმ ადგილებში იმყოფებოდა, სადაც ამ ვირუსის გადამტანი მინდვრის თაგვები ბინადრობენ. 27 აპრილი. ამაღლების კუნძულზე მისვლისას 69 წლის ბრიტანელ მგზავრს ანალოგიური სიმპტომები გამოუვლინდა. იგი სამედიცინო თვითმფრინავით სასწრაფოდ გადაიყვანეს სამხრეთ აფრიკის კლინიკის რეანიმაციაში. 2 მაისი. ბორტზე კიდევ ერთი მსხვერპლია. გერმანელი ქალი, რომლის ცხედარიც დღემდე გემზეა. 5 მაისი. გემი მიადგა კაბო-ვერდეს პორტ პრაიას. ამ დროისთვის საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციამ უკვე დაადასტურა, რომ გემზე მომაკვდინებელი ვირუსის ეპიდემიაა.
ინფექციის გავრცელების შიშით კაბო-ვერდეს ხელისუფლებამ ეკიპაჟს და მგზავრებს ნაპირზე ჩამოსვლის უფლება არ მისცა. 6 მაისს ხომალდმა დატოვა კაბო-ვერდე და გეზი აიღო კანარის კუნძულებისკენ. ნიდერლანდების მთავრობის დახმარებით გემიდან ევაკუირებულ იქნა 3 ადამიანი, მათ შორის გემის ექიმი. ლაინერი MV ჰონდიუსი ამ წუთებში, ანუ 9 მაისს დილით იმყოფება ატლანტის ოკეანის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში და უახლოვდება კანარის კუნძულების არქიპელაგს. გემი იმყოფება კაბო-ვერდესა და კანარის კუნძულებს შორის, მან უკვე გაიარა საჰარას სანაპირო ზოლის პარალელური წყლები. დანიშნულების ადგილი გახლავთ პორტი სანტა-კრუს დე ტენერიფე, რომელიც ესპანეთს ეკუთვნის. გემზე შენარჩუნებულია მკაცრი კარანტინი, ესპანეთის ხელისუფლებასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები პორტში შესვლაზე და პაციენტების ჰოსპიტალიზაციის პირობებზე. თუ კურსი არ შეიცვალა, ხომალდი ტენერიფეზე დღეს საღამოს 9 მაისს ან ხვალდილით 10 მაისს გამთენიისას გამოჩნდება. ამ მომენტისთვის ბორტზე ვითარება სტაბილურად მძიმეა, ეკიპაჟი ყველაფერს აკეთებს, რომ ვირუსის გავრცელება შეაჩეროს, სანამ გემი ევროპის საზღვრებს მიაღწევს. ბოლო მონაცემებით აფეთქების შედეგად გარდაცვლილია 3 ადამიანი, ლაბორატორიულად დადასტურებულია 5 შემთხვევა, ხოლო 8 პაციენტი საეჭვო სიმპტომებით დაკვირვების ქვეშ იმყოფება. გემზე რა თქმა უნდა. სანამ 21 საუკუნის გლობალურ საფრთხედ იქცეოდა, ჰანტავირუსი საუკუნეების განმავლობაში აღმოსავლური მედიცინის ქრონიკებში უსახელო აჩრდილად რჩებოდა. თირკმელების დაავადების შესახებ ყველაზე ძველი ცნობები გვხვდება სუნის დინასტიის ჩინურ სამედიცინო ტრაქტატებში, რომლებიც ჯერ კიდევ ჩვენი წელთაღრიცხვით 960 წლით თარიღდება. მე-20 საუკუნეში მან თავი შეახსენა კაცობრიობას პირველი მსოფლიო ომის სანგრებში, როგორც საველე ნეფრიტმა. ხოლო 1930-იან წლებში მანჯურიაში, სადაც იაპონელი სამხედრო ექიმები ეპიდემიურ ჰემორაგიულ ცხელებას შეეჯახნენ. თუმცა მსოფლიო ჭეშმარიტად მხოლოდ 1941 წელს შეზრწმუნდა. კორეის ომის ბრძვინვარებისას მდინარე ხანტანთან მდებარე რკინის სამკუთხედის სახელით ცნობილ რაიონში გაეროს ჯარისკაცებმა უცნაური სენით სიკვდილი დაიწყეს. ყველაფერი გრიპის მსგავსად დაიწყო, მაგრამ სწრაფად გადაიზარდა კოშმარში. ღრძილებიდან სისხლდენა, თირკმლების უკმარისობა და შოკი. შემდეგ სიკვდილი. ომის დასრულებამდე 3000-ზე მეტმა ჯარისკაცმა გაიარა ჰოსპიტალიზაცია. ყოველი მეათე გარდაიცვალა. ანუ ლეტალურობა იყო 10%. აშშ-ის არმია ყველაფერს ეჭვობდა, ბიოლოგიური იარაღიდან დაწყებული სოკოს ტოქსინებით დამთავრებული, თუმცა ნამდვილი მკვლელი მაინც უხილავი რჩებოდა. ექიმებს შეეძლო დაავადების აღწერა ჯარისკაცის მკერდზე არსებულ უმცირეს გამონაყარამდე, მაგრამ მისი დადგენა, ანუ თუ რა იწვევდა ამ ყველაფერს, ვერ ხერხდებოდა. გასაღები მხოლოდ 25 წლის შემდეგ გამოჩნდა. სამხრეთ კორეელი ვირუსოლოგის ლი ჰოვანის არაჩვეულებრივი შეუპოვრობის წყალობით. მუშაობდა რა შეზღუდულ პირობებში და მიზერული ბიუჯეტით, ლიმ გადაწყვიტა ეძებნა იქ, სადაც ხვებმა ფარხმალი დაყარეს. 1976 წელს მან ყურადღება მიაქცია მინდვრის თაგვების აპოდემუს აგრარიუსის ფილტვებს, რომლებიც სწორედ მდინარე ხანტანის ახლოს განლაგებულ სანგრებში ბინადრობდნენ. გასინჯული ყველა თაგვიდან აბსოლუტურად ყველა უცნობი ვირუსის მატარებელი გახლდათ. რისკი უზარმაზარი იყო და მისი 9 ასისტენტი ლაბორატორიაში დაინფიცირდა, აქედან 3 გარდაიცვალა. 1976 წელს ლიმ საბოლოოდ აღმოაჩინა ანტიგენი თაგვის ფილტვის ქსოვილში. ხოლო 2 წლის შემდეგ, 1978 წელს ვირუსი ოფიციალურად იქნა გამოყოფილი და მდინარის საპატივცემულოდ მას ხანტანის ვირუსი უწოდეს. ეს აღმოჩენა საყრდენ წერტილად იქცა, რათა მთელი ჯგუფი აღმოეჩინათ ახალი ვირუსებისა, რომლებიც მსგავსი იყო ან ნათესავები იყვნენ ამ პირველი ვირუსის. მალე ლიმ აღმოაჩინა მისი ქალაქელი მოძმე, ჰანტავირუსის სეული, რომელსაც მრავალსართულიანი სახლების სარდაფებში მცხოვრები ჩვეულებრივი ვირთაგვები ავრცელებდნენ. შეიძლება ვთქვათ, რომ დოქტორმა ლი ჰოვანმა მედიცინის ისტორიაში უპრეცედენტო გმირობა ჩაიდინა. მან პირადად გაიარა გზა ვირუსის აღმოჩენიდან დიაგნოსტიკის მეთოდსა და მსოფლიოში პირველი ვაქცინის შექმნამდე.
თუმცა მაშინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ კორეული აჩრდილი მხოლოდ აისბერგის მწვერვალი იყო და 15 წლის შემდეგ ვირუსი ახალი ძალით დაბრუნდებოდა პლანეტის სულ სხვა ნაწილში. რას წარმოადგენს ეს დაუნდობელი მკვლელი? ჰანტავირუსები დღეს კარგად არიან შესწავლილი, ეს მთელი ჯგუფია ამ მომაკვდინებელი არსებებისა. ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან, მაგრამ როგორც წესი ყველასთვის რეზერვუარებად გვევლინებიან მცირე ზომის ძუძუმწოვრები, ძირითადად მღრღნელები, თაგვები, მემინდვრიები, ვირთაგვები და ასე შემდეგ, მაგრამ ბოლო დროს მას პოულობენ ღამურებში და ბიგებში. ეს მწერიჭამია ცხოველები არიან, რომლებიც ადამიანთან ხშირად კონტაქტირებენ. და სწორედ ადამიანები ამ ცხოველებთან ურთიერთობისას ინფიცირდებიან. საკმარისია მღნელის ცურცლი ან შარდისწვეთი ან ნერწყვი მოხდეს ადამიანის ორგანიზმში, რომ იგი ჰანტავირუსით ავადდება. ჰანტავირუსის ორი დიდი ჯგუფი არსებობს, ძველი სამყაროს, ანუ ევრაზიის და ახალი სამყაროს, ანუ ორივე ამერიკის. მოქმედებით, ისინი ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ევრაზიის კონტინენტზე გავრცელებული ვირუსი, რომლებსაც თაგვები ატარებენ, თირკმლების დამაზიანებელ ჰემორაგიულ ციებცხელებას იწვევს. მისი სიკვდილიანობა არის 10-დან 12%-მდე. როგორც სახელიდან ჩანს, ვირუსი თირკმელებს აზიანებს და ისინი მწყობრიდან გამოყავს. შედეგად ადამიანის ორგანიზმი იწამლება და სათანადო მკურნალობის გარეშე იღუპება. როგორ ხდება ადამიანების დაინფიცირება? თაგვების მიერ შარდთან და ექსკრემენტებთან ერთად გამოყოფილი ვირუსები მშრალ ჰაერში მტვერთან ერთად დაფრინავენ. ამ მტვერის ჩასუნთქვით ვირუსი ადამიანის ორგანიზმში ხვდება და მის დასნებოვნებას იწვევს. ადამიანიდან ადამიანზე ეს ვირუსი, კონკრეტულად ევრაზიული ვირუსი, არ გადადის. ახლა რაც შეეხება ახალი სამყაროს ვირუსებს. ახალ სამყაროში, ანუ ამერიკის კონტინენტზე, ადამიანისა და ჰანტავირუსის თანამედროვე დაპირისპირების ისტორია დაიწყო უდაბნოს მტვერში. 1993 წლის გაზაფხულზე 4 კუთხის რეგიონში, ადგილზე, სადაც ერთმანეთს კვეთს არიზონას, კოლორადოს, ნიუ-მექსიკოსა და იუტას საზღვრები, უჩვეულოდ ცხელი და მტვრიანი ზაფხული იდგა. 1993 წლის 11 მაისს 19 წლის ნავაჰოს ტომის ახალგაზრდა ინდიელმა, ცნობილმა ათლეტმა და მარათონელმა კრაუნ პოინტის საავადმყოფოს მსუბუქად შეუძლოდ ყოფნის ჩივილით მიმართა. 3 დღის შემდეგ მან სუნთქვა შეწყვიტა პირდაპირ მანქანაში, როდესაც საკუთარი საცოლის დაკრძალვაზე მიდიოდა, რომელიც სხვათაშორის იმავე სიმპტომებით გარდაიცვალა. სიკვდილი ელვისებურად დადგა. მისი ფილტვები სულ რამდენიმე საათში სითხით აივსო. როცა 3 დღის განმავლობაში ამავე ტომის კიდევ 5 წევრი გარდაიცვალა ანალოგიური სიმპტომებით, გამომძიებელმა რიჩარდ მელოუნმა და სამედიცინო დირექტორმა ბრიუს ტემპესტმა გააცნობიერეს, რომ საქმე ჰქონდათ არა ტრაგიკულ დამთხევასთან, არამედ რაღაც სხვასთან. ეს არ გავდა გრიპს, ეს იყო ელვისებური სიკვდილი, რომელიც ადამიანებს სუნთქვის უნარს 24-48 საათის განმავლობაში ართმევდა. 1993 წლის 4 ივნისს 9 პაციენტის სისხლის ლაბორატორიულმა ანალიზმა აჩვენა მოულოდნელი რეაქცია ჰანტავირუსების ანტიგენზე. ვირუსების ჯგუფზე, რომელიც მანამდე მხოლოდ ევრაზიის პრობლემად მიეჩნეოდა. მალე დამნაშავეც იპოვეს. ამ ვირუსის ბუნებრივი რეზერვუარი ირმის თაგვი. ვირუსს ეწოდა sin nombre, ანუ სახელის გარეშე. როგორც აღმოჩნდა, უსახელო ვირუსის ლეტალობა უაღრესად მაღალი იყო და იგი 50-დან 60%-მდე. 25 წლის თებერვალში ნიუ-მექსიკოს შტატის ქალაქ სანტა-ფეში საცხოვრებელ კომპლექსში ცნობილი და ჩემის აზრით ერთ-ერთი საუკეთესო ამერიკელი მსახიობის ჯინ ჰეკმანის, მისი მეუღლის და ძაღლის ცხედრები აღმოაჩინეს. მათ ძალადობის კვალი არ ეტყობოდათ. ქალის სიკვდილის მიზეზი მალევე დადგინდა. ორთო ჰანტავირუსით გამოწვეული გულ-ფილტოვანი სინდრომი. თვითმსახიობს უმძიმესი ალცჰაიმერის დაავადებას ტანჯავდა და მეუღლის გარეშე გარდაიცვალა. ასევე უჭმელობით მოკვდა ძაღლი. როგორც ეპიდემიოლოგებმა დაადგინეს, ვირუსი ჰეკმანის მეუღლეს მათ სახლში არსებული შინაური ვირთაგვასგან გადაედო. როგორც 4 კუთხის, ასევე ანდების შტამი შედარებით ახალგაზრდაა. იგი პირველად 1995 წელს აღწერეს. ყველაფერი დაიწყო არგენტინაში, პატაგონიის რეგიონში, კერძოდ კი ქალაქ ელ-ბოლსონში. 1995 წელს იგი დაფიქსირდა
ორთო-ჰანტავირუსული კარდიოპულმონარული სინდრომის უეცარი აფეთქება. თავდაპირველად ექიმები ფიქრობდნენ, რომ საქმე ჰქონდათ უკვე ცნობილ ამერიკულ შტამთან, ანუ სინ-ნომბრესთან. თუმცა მკვლევარებმა მალევე დაადგინეს, რომ პაციენტების სიმპტომები და ეპიდემიოლოგიური სურათი სრულიად განსხვავებული იყო. ვირუსი პირდაპირ გარდაცვლილი პაციენტების ორგანოებიდან გამოყვეს, გენეტიკურმა ანალიზმა აჩვენა, რომ ეს იყო სრულიად ახალი შტამი. მალე მეცნიერებმა ვირუსის მასპინძელიც აღმოაჩინეს, ეს გახლდათ გრძელყუდა ბრინჯის თაგვი. ეს პატარა მღრღნელი ბინადრობს ანდების მთისწინეთის ტყეებსა და ბუჩქნარებში, არგენტინისა და ჩილეს ტერიტორიაზე. ვირუსის მთავარი თავისებურება, საშიშროება და მზაკვრობა ადამიანიდან ადამიანზე გადაცემა აღმოჩნდა, რაც სხვა ჰანტავირუსებისთვის დამახასიათებელი არ არის. და ეს არის ის, რაც ანდების შტამს ყველა სხვა ჰანტავირუსისგან გამოარჩევს. 1995 წელსვე მომხდარი აფეთქებისას არგენტინელმა ექიმებმა დაადგინეს, რომ ავადდებოდნენ ის ადამიანები, რომლებსაც მღრღნელებთან საერთოდ არ ქონიათ შეხება, მაგრამ ჰქონდათ მჭიდრო კონტაქტი ინფიცირებულებთან, ოჯახის წევრებთან, ექიმებთან, მეზობლებთან. ვირუსი გადადის ნერწყვით და წვეთოვანი გზით, თუმცა ამისთვისაც საჭირო არის ძალიან ხანგრძლივი და ახლო კონტაქტი. სწორედ ამიტომ არის ის ასე საშიში საკრუიზო ლაინერების ან დახურული თემებისთვის. საუბედუროდ ანდების შტამი ერთ-ერთი ყველაზე მომაკვდინებელი ვირუსია დედამიწაზე. სხვადასხვა აფეთქებების დროს სიკვდილიანობა 25-დან 60%-მდე აღწევდა. ეს გაცილებით მაღალია ვიდრე ესპანური გრიპის ლეტალობა. ინკუბაციური პერიოდი ჩვეულებრივ 1-დან 3 კვირამდე, ზოგჯერ 7 კვირამდე გრძელდება. პროდრომული ფაზა ჰგავს მძიმე გრიპს, მაღალი სიცხე, კუნთების ტკივილი, სახსრების ტკივილი, განსაკუთრებით წელის და ბარძაყის არეში, თავბრუსხვევა, სისუსტე. და კრიტიკული ფაზა დგება მოულოდნელად, პაციენტს ეწყება ხველება და სუნთქვის მწვავე უკმარისობა. ფილტვები ივსება სითხით, ანუ პლევრალური გამონაჟონით, არტერიული მწნევა მკვეთრად ეცემა და ვითარდება კარდიოგენული შოკი. სიკვდილის მიზეზი გახლავთ ის, რომ პაციენტები იღუპებიან არა თავად ვირუსისგან, არამედ ორგანიზმის ჰიპერრეაქციისაგან. გახსოვთ ალბათ თქვენ COVID-19-ის ციტოკინური შტორმი, რაც იწვევს სისხლძარღვების კედლების გამტარიანობის გაზრდას, აქედან გამომდინარე ლიმფის ჩადინებას ფილტვების ალვეოლებში და ადამიანი უბრალოდ იხრჩობა. დახურულ კაიუტაში ყოფნამ MV ჰონდიუსის ბორტზე ვენტილაციის სისტემამ და სივრცის შეზღუდულობამ შექმნა იდეალური პირობები ვირუსების შემცველი აეროზოლების კონცენტრაციისთვის. ისე ვიმეორებ, რომ არ იყოს პანიკის საფუძველი. ორთო-ჰანტავირუსების ეს შტამი, ანუ ანდების შტამი, ჯერჯერობით არის ერთადერთი, რომელიც ადამიანიდან ადამიანზე გადადის. ერთადერთი, რაც გვაიმედებს დაავადება, ამასაც ისე ვიმეორებ, მხოლოდ ძალიან ახლო კონტაქტით გადადის. ამისთვის, როგორც იტყვიან, ადამიანებმა ერთი საბნის ქვეშ უნდა იძინონ რამდენიმე დღე და იქაც ცოტა უფრო მეტი ახლო კონტაქტი ჰქონდეთ ერთმანეთთან. ანუ მისი გადატანის მექანიზმი ჯერჯერობით არის ძალიან სუსტი და მას კოვიდივით ავტობუსში ან ქუჩაში ვერ აიკიდებთ. და კიდევ ერთხელ, ძველი სამყაროს, ანუ ევრაზიის ვირუსები იწვევენ ჰემორაგიულ ცხელებას თირკმელების სინდრომით. ახალი სამყაროს ვირუსები, ამერიკის, იწვევენ ორთო-ჰანტავირუსულ კარდიოპულმონარულ სინდრომს. ანუ აქ ერთვება გული და ფილტვები. როგორც არაერთხელ მithქვამს, კლიმატის ცვლილება მხოლოდ დათბობა და მაღალი ტემპერატურები არ გახლავთ. ესაა ნამდვილი ქაოსის გამომწვევი დედამიწაზე. იზრდება ძლიერი გრიგალების და ქარიშხლების რაოდენობა, მოდის ნორმაზე მეტი ნალექი, რაც იწვევს ზღვარცოფებს და წყალდიდობებს და ამავე დროს მატულობს მცენარეების რაოდენობა. და აი აღმოჩნდა, რომ ამერიკის კონტინენტზე ჰანტავირუსის აფეთქებები განუყოფლად არის დაკავშირებული გლობალურ დათბობასთან. და ახლა განვიხილოთ კლიმატი როგორც ვირუსული ქაოსის კატალიზატორი. 1993 წელს ამერიკაში ვირუსის გამოჩენის მიზეზი გახდა ელ-ნინიოს ფენომენი, რამაც გამოიწვია ირმის თაგვების პოპულაციის ათმაგი ზრდა. რა არის ელ-ნინიო? როდესაც ჩვენ პლანეტის ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ, ხშირად გვავიწყდება, რომ დედამიწის გული ოკეანეშია. ელ-ნინიო არ გახლავთ უბრალოდ მეტეოროლოგიური ტერმინი.
ეს არის პლანეტის ერთგვარი ცხელება. როდესაც წყნარი ოკეანის გიგანტური მასები ჩვეულებრივზე მეტად თბება. ერთი შეხედვით რა კავშირი უნდა იყოს ათასობით კილომეტრით დაშორებულ თბილწყალსა და უდაბნოს მტვერში დამალულ ვირუსს შორის. აღმოჩნდა, რომ ეს კავშირი ისევე მჭიდროა, როგორც დომინოს პრინციპი. მოდით ახლა მივყვეთ ამ უხილავ ჯაჭვს, რომელიც ბუნებამ ასეთი დაუნდობელი სიზუსტი დააწყო. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი პლანეტა ერთი გიგანტური ცოცხალი ორგანიზმია, რომელსაც თავისი ხასიათები აქვს. El Niño ესპანურად ბიჭუნას ნიშნავს და სწორედ ასეთი განწყობების ცვლილებაა, ოღონდ ძალიან მასშტაბური ის წყნარი ოკეანის ეკვატორული ნაწილის ზედაპირული წყლების უჩვეულო დათბობას ჰქვია. აი მარტივად რომ ახსნათ, როგორ მუშაობს El Niños მექანიზმი. ჩვეულებრივ პირობებში წყნარ ოკეანეში ქრის ძლიერი ქარები, ეგრეთ წოდებული პასატები, რომლებიც აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ, ანუ ამერიკიდან აზიისკენ მიემართება. ეს ქარები ოკეანის ზედაპირულ მზით გამთბარ წყალს აზიისკენ მიერეკებიან. შედეგად ავსტრალიასა და ინდონეზიაში თბილი წყალი და საწვიმარი ღრუბლები გროვდება, ხოლო სამხრეთ ამერიკის სანაპიროებთან პერუ, ეკვადორი ქვემოდან ცივი, საკვებით მდიდარი წყალი ამოდის, რაც თევზის სიმრავლეს განაპირობებს. El Niños დროს ეს ქარები მოულოდნელად სუსტდება. თბილი წყალი, რომელიც აქამდე აზიისკენ იყო მიმწყვრეული, გიგანტური ტალღასავით უკან გამორბის და სამხრეთ ამერიკის სანაპიროებს აწყდება. აი საიდან მოდის სახელწოდება, ეს პერუელმა მეთევზეებმა შეამჩნიეს თავიდან, რომ ეს მოვლენა ხშირად შობის დღესასწაულის დროს, დეკემბრის ბოლოს შედიოდა პიკში და ამიტომაც უწოდეს მას El Niño, რაც შვილ იესოსაც ნიშნავს. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ეს არ არის მხოლოდ წყლის დათბობა. ეს არის მთელი პლანეტის კლიმატის არევა. სამხრეთ ამერიკის მშრალ რეგიონებში, სადაც წვიმა იშვიათობაა, იწყება კატასტროფული ნალექები. ინდონეზიასა და ავსტრალიაში, სადაც წვიმა ჩვეულებრივი ამბავია, იწყება საშინელი გვალვები და ტყის ხანგრძლები. თბილი წყალი ცივ წყალს ქვემოთ ამწყდებს, საკვები ნივთიერებები ზემოთ ვეღარ ამოდის და თევზი პერუს სანაპიროებიდან ქრება. წყნარი ოკეანის ზედაპირის დათბობა ცვლის ატმოსფერულ წნევას. ის, რაც პერუს სანაპიროსთან იწყება, კვირეების შემდეგ ამერიკის სამხრეთ-დასავლეთში ანდების მთისწინეთში უჩვეულო გადაუღებელ წვიმებად იქცევა. იქ, სადაც წლობით სიმშრალე და მტვერი იყო, მოულოდნელად ყველაფერი ყვავდება. ბალახი, ფიჭვის გირშები, თესლი იმდენია, რომ ბუნება ზედმეტ საჩუქარს გასცემს. და აი აქ შემოდის ჩვენი მთავარი გმირის სცენაზე, ირმის თაგვი, ან გრძელყუდა ბრინჯის თაგვი. საკვების სიმრავლე მათთვის ნიშნავს, რომ გადარჩენის შანსი 10 ჯერ, ზოგჯერ 20 ჯერ იზრდება და ისინი იწყებენ გამრავლებას გეომეტრიული პროგრესიით. მოგეხსენებათ მცირე ზომის მღრღნელები, დაახლოებით თვენახევარში დაბადებიდან ხდებიან სქესმწიფეები და მათ უკვე შეუძლიათ გამრავლება. თუ თქვათ თაგვი დაყრის 10 ნაშიერს, ეს 10 ნაშიერი 3 თვის შემდეგ შეიძლება გახდეს 1000. პოპულაცია იმდენად იზრდება, რომ თაგვები ტყეებიდან და მინდვრებიდან ადამიანების საცხოვრებელთან გამოდიან. ანუ ადგილს იცვლიან. იქ, სადაც საკვების მარაგი და სითბოა. საინტერესო ფაქტია, მღრღნელები, მაგალითად ვირთაგვები, მემინდვრიების სახლის თაგვები, როგორც კი შეატყობენ, რომ საკვები სიმცირეა, ადამიანებისგან განსხვავებით გამრავლებას წყვეტენ და პირიქით. თაგვების სიმრავლესთან ერთად კი იზრდება გარემოში ვირუსის კონცენტრაცია. ადამიანი, რომელიც ძველ ბეღელს ან სარდაფს ასუფთავებს, უბრალოდ მტვერს კი არის უმტკავს, არამედ იმ უხილავ ნაწილაკებს, რომლებზეც ორთო ჰატავირუსი თვლემს. ეს თეორია კი არა, ეს რეალობაა. 1993 წელს 4 კუთხის რეგიონში ტრაგედია სწორედ El Niñom გამოიწვია. იმ წელს წყნარი ოკეანე უჩვეულო თბილი იყო, შედეგად ამერიკის ამ მშრალ ნაწილში იმაზე მეტი წვიმა მოვიდა, ვიდრე წინა 10 წლის განმავლობაში ერთად აღებული. და თაგვების პოპულაცია სულ რაღაც ერთ სეზონში 10 ჯერ გაიზარდა. ანუ ბუნებამ შექმნა იდეალური პირობები ვირუსებისთვის, რომლებმაც მანამდე 10 წლეულების განმავლობაში ჩუმად არსებობა გადაწყვიტეს. ეს არის გაკვეთილი იმისა, რომ კლიმატის ცვლილება არ არის მხოლოდ გრადუსების მატება. ეს არის ეკოსისტემების რყევა, სადაც ერთი პარამეტრის შეცვლა, მაგალითად ოკეანის ტემპერატურის პირდაპირ აისახება ადამიანის ფილტვებში მიმდინარე პროცესებზე. ორთო ჰანტავირუსი გვასწავლის, რომ ჩვენ არ ვართ იზოლირებული არსებები.
ჩვენ ვართ ერთიანი ქსელის ნაწილი, სადაც ოკეანის ცხელება შეიძლება ადამიანის სასიკვდილო სენად იქცეს. ევროპაში სხვათა შორის ეს პროცესი რეგულირდება ეგრეთ წოდებული თბილი წლებით, როცა წიფლის თესლის ანომალიურად მაღალი მოსავლიანობაა და თბილი ზამთარი საშუალებას აძლევს მემინდვრიებს გამრავლდნენ მთელი წლის განმავლობაში. ასე რომ 1925 წელს, როდესაც საკმაოდ თბილი ზამთარი იყო, დაავადებების შემთხვევათა რიცხვი გაორმაგებული იყო გერმანიაში. მაგრამ აქ ძალიან სუსტი ვირუსი სახლობს, ამის შესახებ მე ცოტა ქვემოთ გიამბობ. ორთოხანტავირუსები დღეს აღმოჩენილია ბიგებში, თხუნელებსა და ღამურებში. მთელ მსოფლიოშია ისინი გავრცელებული, ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ ვირუსის პირველადი მასპინძლები სულაც არ იყვნენ თაგვები, არამედ უძველესი მწერი ჭამიები, რომლებიც მილიონობით წლის წინ ცხოვრობდნენ. 2026 წლის დასაწყისში მოსკოვში პაციენტი ჰოსპიტალიზაციიდან სულ რაღაც 28 საათში გარდაიცვალა HCPS-ის მსგავსი სიმპტომებით, რაც ევროპისთვის სრული ანომალიაა. ანალიზმა აჩვენა, რომ ეს იყო ვირუსი პუუმალა. მაგრამ რა კავშირშია პუუმალა ორთოხანტავირუსთან? ტერმინოლოგიურად რომ არ დავიბნეთ, უნდა წარმოვიდგინოთ ძალიან დიდი საგვარეულო ხე. არსებობს ჰანტავირუსების ოჯახი, რომელშიც შედის ორთოჰანტავირუსების გვარი და ამ გვარში შედის ათეულობით სახეობა. აი პუუმალა ერთ-ერთი სახეობაა. ის ევროპაში სხვათა შორის საკმაოდ გავრცელებული ჰანტავირუსია, მაგრამ რატომ გამოიწვია მან ადამიანის სიკვდილი? აი აქ ძალიან საინტერესო რამ ხდება. როგორც ჩანს და ეს ამ ადამიანიდან ამოღებული ვირუსით შესწავლით დადგინდა, მასში აღმოჩნდა როგორც ევროპულის, ასევე აზიური შტამის ნარევი. ანუ ფაქტიურად ეს იყო ლეგო, რომელიც აწყობილი იყო ორი სხვადასხვა ვირუსისგან. ეს ყოველთვის დიდ საშიშროებას იწვევს. რანაირად მოხდა ეს ამბავი მოსკოვში, გაუგებარია. როგორც ვიცით, ჰანტავირუსის გენომი შედგება სამი სეგმენტისგან: S, M და L. და წარმოიდგინეთ, რომ მღრღნელის ორგანიზმში ერთდროულად მოხდა ორი სხვადასხვა ვირუსი, ანუ ადგილობრივი პუუმალა, რომელიც ჩვეულებრივ მსუბუქ დაავადებას იწვევს და რომლის სიკვდილიანობას 0,004%-ია, და შემოყვანილი აგრესიული შტამი, მაგალითად სამხრეთ ამერიკული, რომლებიც ფილტვებს ანადგურებს. მათ ერთმანეთში გაცვალეს ნაწილები და ძალიან ხშირად ხდება ვირუსებში. მოსკოვის პაციენტის შემთხვევაში ვირუსმა ადგილობრივი პუუმალასგან აიღო გადარჩენის უნარი, აი მკაცრ კლიმატში, ხოლო აგრესიული სტუმრისგან M სეგმენტი, რომელიც პასუხისმგებელია ადამიანის უჯრედში შეღწევასა და ფილტვების სწრაფ დაზიანებაზე. ანუ მოსკოვში კი არ ჩამოვიდა ვირუსი, არამედ ადგილობრივი ვირუსი გადაპროგრამდა. ანუ აქამდე უწყინარი პუუმალა გლობალიზაციისა და კლიმატური ცვლილებების ფონზე გარდაიქმნა მკვლელად, რომელმაც აზიური ან ამერიკული შტამებისგან ყველაზე სახიფათო გენეტიკური იარაღი ისესხა. ლოგიკურია კითხვა, თუ პუუმალა ადგილობრივია, საიდან გაჩნდა მასში სამხრეთ ამერიკული აგრესიული კოდი. სინამდვილეში ამაში რთული არაფერია და ამის რამდენიმე რეალური გზა არსებობს. ეგზოტიკური ცხოველებით არალეგალური ვაჭრობა. მოსკოვი როგორც გიგანტური მეგაპოლისი, ასევე ცნობილი არის ეგზოტიკური ცხოველების დიდი ბაზრით. ალბათ ვინმემ არალეგალურად შემოიყვანა სამხრეთ ამერიკული მღრღნელი, ასეთი უამრავია, ძალიან ეგზოტიკურები არიან ისინი, რომლებიც ანდების შტამის ფარული მატარებელი იყო. ეს ცხოველი ან გაიქცა ამ პატრონმა პარკში გაუშვა, აქ იგი შეხვდა ადგილობრივ წითურ მემინდვრიას, ერთსა და იმავე ორგანიზმში, მღრღნელში, ორი ვირუსის შეხვედრამ წარმოშვა ჰიბრიდი. რატომ არის ეს ამბავი საშიში მოსკოვისთვის და არა მხოლოდ მოსკოვისთვის? მოსკოვის პარკები არ არის იზოლირებული კუნძულები. ისინი უზარმაზარი ეკოსისტემებია, სადაც მღრღნელების სიმჭიდროვე ძალიან მაღალია. და თუ ერთმა ჰიბრიდმა ვირუსმა მოიკიდა ფეხი, ის დღიდან დღეში ძალიან სწრაფად გავრცელდება. ბრძოლის ძირითადი სტრატეგია ამ ვირუსთან გახლავთ მღრღნელების კონტროლი და შენობების სწორი დეზინფექცია. მნიშვნელოვანია თავი ავარიდოთ მტვრის მშრალ დაგვას. 2026 წელს მიმდინარეობს მუშაობა ნაზალურ ვაქცინებსა და მონოკლინური ანტისხეულებით თერაპიაზე, თუმცა პროგრესი ხშირად ფერხდება დაავადების იშვიათობის გამო. რა თქმა უნდა, გაგვიჩნდება კითხვა, არსებობს თუ არა მკურნალობის მეთოდები. არ არსებობს. უშუალოდ ვირუსს მოგეხსენებათ არაფერი არ კლავს. გარდა ჩვენი იმუნური სისტემისა. ანუ მკურნალობა სიმპტომატურია, ანუ სხვადასხვა პრეპარატებით და ხელსაწყოებით მცირდება ადამიანის ტანჯვა და
ხდება მისი საციცოცხლო ფუნქციების შენარჩუნება. არსებობს თუ არა ვაქცინა. სხვათა შორის როგორც კი ვირუსი აღმოაჩინეს, იმავე დროს დაიწყეს მის ვაქცინაზე მუშაობა უკვე დოქტორმა ლიმ და მისმა ჯგუფმა. სამწუხაროდ ახლა არსებული ვაქცინა იმდენად არაეფექტურია და იმდენად მძლავრი უკუჩვენებები აქვს, რომ მისი გამოყენება პრაქტიკულად არ ხდება. ყველაზე აქტუალური კითხვა იქცევა თუ არა ორთო ჰანტავირუსი ახალ COVID-19-ად. ხომ არ გველოდება ახალი ლოკდაუნები გაცილებით მომაკვდინებელი შედეგებით. აქ უნდა დაგამშვიდოთ, ერთადერთი რითაც ეს ვირუსი COVID-19-ისას გავს არის ის, რომ ისიც სახეობათა შორისი გადაცემის პროდუქტია, ანუ იგი სახლობდა ერთ სახეობაზე, ამ შემთხვევაში მღრღნელებზე და რაღაც მომენტში განიცადა მუტაცია და მიეცა ახალი სახეობის, კერძოდ კი ადამიანის ათვისების შანსი და ეს შანსი მან უმალ გამოიყენა. სხვა მხრივ კი ჯანმოს ექსპერტები პანდემიას ნაკლებ სავარაუდოდ მიიჩნევენ დაბალი კონტაგიოზურობის, ანუ გადადების გამო. ვირუსი არ ვრცელდება ჰაერით დიდ მანძილებზე ისე ადვილად, როგორც COVID-19. მისი ლეტალობა 50%-მდეა, როგორც გითხარით, და ყოველ ლოკალურ აფეთქებას კატასტროფად აქცევს. მაგრამ 2026 წელს გლობალური პანდემიის რისკი რჩება ძალიან დაბალი, თუმცა ლოკალური აფეთქებების რისკი მაღალი. ასე რომ დაველოდოთ, რა მოხდება ახლო მომავალში, თუ კი რამე გარღვევა მოხდა, თუ კი რამე საინტერესო მოხდა, თუ სიტუაცია დამძიმდა, თუ პირიქით გაადვილდა, თუ რაღაც ახალი იპოვეს მეცნიერებმა, მე აუცილებლად ესეთ მაქსიმალურად მოკლე დროში შეგატყობინებთ. ახლა კი მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვოთ შვიდი წყნარი დასვენების დღეები და მე ძალიან მალე დაგიბრუნდები ძალიან საინტერესო ინტერვიუთი. ნახვამდის.